თბილისმა ძალიან კარგად იცის, რომ რეფორმებს ვითხოვთ. ნატოს ისტორიული სამიტიდან ქართული ოცნების მთავრობას კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ საჭიროა წინსვლის ჩვენება, რომ ქვეყანა ალიანს დაუახლოვდეს. ნატოს გაფართოების სამიტიდან საქართველო მინიმალისტური შედეგი დაბრუნდა, რაც არ მოუთხოვია ვერც მიიღებდა, ამბობენ ექსპერტები თბილისში. მადრიდში შეკრებამდე ცოტა ხნით ადრე ივანიშვილის პრემიერმა ქვეყნიში საზიანო განცხადებებიც კი გააკეთა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამდე ალიანსში გაწევრიანება გამორიცხა. მადრიდიდან სამიტს ჩვენი კოლეგა ლუკა ხაჩიძე შეაჯამებს. ნატოს სამიტი მადრიდში უკვე დასრულდა, თითქმის ყველა ლიდერმა გამართა პრესკონფერენცია, მათ შორის ერთ-ერთი ბოლო იყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ ალიანსისათვის ნომერ პირველი საფრთხე არის რუსეთის ფედერაცია. ჯო ბაიდენის თქმით, ნატო და დემოკრატიული ქვეყნები ზოგადად გააგრძელებენ უკრაინის მხარდაჭერას, სანამ ეს საჭირო იქნება. ამერიკის პრეზიდენტის შეფასებით, რუსეთს სურდა ალიანსის სიმტკიცის და ერთიანობის დანგრევა, თუმცა მიიღო პირიქით, ალიანსი უფრო გაძლიერდა და ახალი წევრებით. რამდენიმე ლიდერთან ბრიფინგის დასრულების შემდეგ გასაუბრების საშუალება გქონდა. ნატოს მომდევნო სამიტს, როგორც იცით, ვილნიუსი უმასპინძლებს, სწორედ 2023 წლის სამიტის მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტის თქმით. ალიანსი რჩება ნატოს ბუქარესტის სამიტის ჩანაწერის ერთგული, რომლის მიხედვითაც უკრაინა და საქართველო ნატოს წევრები გახდებიან და რომ პირობების შესრულება აუცილებელია. We are going to support Ukraine as long as it takes. დავეხმარებით უკრაინას, ვიდრე საჭიროა, რომ ვერ დამარცხდეს. ამომა რუსეთს უკვე დიდი ზიანი მიაყენა. იძულებულები გახდნენ ბოლო 100 წლის განმავლობაში პირველად ეთქვა, თუ არის სუვერენული ვალის გადახდაზე. დაკარგეს 15 წლიანი მიღწევები, ფასი რომელსაც იხდიან ძალიან მაღალია. დღეს მაგალითად კუნძულის მეინი დაიბრუნა უკრაინამ. რუსეთმა კი საერთაშორისო არენაზე პოზიციები დაკარგა. მთელი მსოფლიო ეუბნება, რომ ცდილობს და კიევის აღებას, მაგრამ წააგო. ახლა დონბას იღებს, მაგრამ დაკავებას ვერ ახერხებს. პუტინს უთხარი, რომ თუ შეიჭრებოდა უკრაინაში, ნატო არამხოლოდ გაძლიერდებოდა, არამედ უფრო მეტად გაერთიანდებოდა. დღეს ხედავთ, რომ დემოკრატები მის აგრესიას ეწინააღმდეგებიან და წესებზე დაფუძნებულ წესრიგს იცავენ. მონტენეგრო ნატოს ყველაზე ახალგაზრდა წევრია, 5 წელზე ცოტა მეტია, რაც ალიანს შეუერთა და ეს ღია კარის პოლიტიკის დამსახურება. სწორედ ამიტომაა თანმიმდევრული ნატოს ღია კარის პოლიტიკის მხარდაჭერა. ევროკავშირის ღია პოლიტიკის მიმართაც იმედს გამოვთქვამთ. ყველა ქვეყანა, რომლებსაც სურთ ამ ორგანიზაციებთან მიერთება, გახდებიან წევრები. ახლახან ვიყავი საქართველოში ოფიციალური ვიზიტით და მხარს უჭერ საქართველოს ძალისხმევას, დაიცვა საკუთარი სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. გამოსვლისას 2008 წლის ბუქარესტის სამიტი გავიხსენე. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პირობების შესრულება. ამისათვის კი ნატოს კარი ღია უნდა იყოს საქართველოსთვის, უკრაინისთვის და სხვა ქვეყნებისთვის. შვედეთისა და ფინეთის მიწვევით გახდნენ ალიანსის წევრები. ჩვენ ვაჩვენეთ, რომ რეალურად არსებობს პოლიტიკური ნება ნატოში ახალი წევრების მისაღებად. ფიქრობ, მოთმინება უნდა გამოიჩინოთ. ლიეტუა და რეგიონის სხვა ქვეყნები აღმოსავლეთ პარტნიორობის, ასევე ნატოში გაწევრიანებისადმი თქვენი სწრაფის გულშემატკივრები არიან. თუმცა შესაძლოა იყოს გარკვეული გადაწყვეტილებები, გარკვეული სიგნალები შემდეგ სამიზე, რომელიც ვილნიუსში გამართება. არ მინდა ახლა რაიმეს დაგპირდეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ მკაცრად დავიცავთ თქვენს უფლებებს, თავად გადაწყვეტოთ თქვენი მომავალი. სამწუხაროდ, ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით ღია კარის პოლიტიკის კონტექსში ვერ ვიხილეთ წინ გადადგმული ნაბიჯი. რამდენიმე წუთის წინ ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა ხავიერ კოლომინამ პირდაპირ თქვა, რომ ჩვენი ქვეყანა არ არის მზად, რომ გახდეს ალიანსის წევრი. თუმცა მისივე თქმით, ეს იყო წარმატებული სამიტი საქართველოსთვის, რადგან დაიგეგმა უფრო მჭიდრო თანამშრომლობა, მათ შორის ინტენსიური სწავლებები, ასევე განხორციელდება მაღალი დონის ვიზიტები. გააგრძელეთ იმის კეთება, რასაც ვითხოვთ. ხავიერ კოლომინეს თქმით, ეს იყო ნატოს მთავარი გზავნილი აქ მადრიდში მყოფი ქართული დელეგაციის მიმართ. ხავიერ კოლომინამ გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა პირდაპირ თქვა, რომ ალიანსი შეშფოთებულია საქართველოში რეფორმების ტემპით. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო 2008 წელს მიღებული გადაწყვეტილების დადასტურების მნიშვნელობა. მესმის, რომ ეს საკმარისი არაა, მაგრამ ეს ბევრს ნიშნავს. ეს აჩვენებს, რომ კარი ღიაა, მაგრამ თქვენ მზად უნდა იყოთ. უნდა გააგრძელოთ მომზადება იმ დროისთვის, როცა შესაბამისი მომენტი დადგება. იცით, რომ ახალი წევრის მიღება პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. ესაა გადაწყვეტილება, რომელიც ყველა წევრმა ერთად უნდა მიიღოს, როცა ჩათვლია, რომ რეფორმების განხორციელების კუთხით ოპტიმალური გარემოა. ამაში თქვენს დასახმარებლად ძალიან
ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ხელსაწყო გვაქვს. ყოველწლიური ეროვნული პროგრამა, სადაც გამოვყავით რამდენიმე მნიშვნელოვანი სფერო, რომელშიც გუჯერა საქართველოს შეუძლია გააგრძელოს წინსვლა. სწორედ ეს გვინდა, გააგრძელოთ პროგრესი და მზად იყოთ ნატოში გასაწევრიანებლად. გულახდილთ ვესაუბრე პრემიერ ღარიბაშვილს. უთხარ, რომ ძალიან კმაყოფილები ვართ საქართველოსთან ურთიერთობით. აქ ორი დონე არსებობს. ორმხრივი ურთიერთობა ნატოსა და საქართველოს შორის. ეს შესანიშნავად მიმდინარეობს. ახლახანს წურთნები ჩატარდა. თქვენს ქვეყანას 16 აპრილის ბოლოს ძალიან სასარგებლო შეხვედრები შედგა მთავრობისა და პარლამენტის წევრებთან. ამავდროულად თუ გინდათ წინსვლა თქვენს ევროატლანტიკურ გზაზე, უნდა მოემზადოთ. დიახ, ბოლო წელიწადნახევარი არსებობს შეშფოთება, რომ რეფორმების განსახორციელებლად საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯები შენელდა. ვფიქრობთ, რომ უნდა დაბრუნდეთ იმ გზაზე, რომელზეც იყავით. ზოგი რეფორმა, მაგალითად სასამართლო რეფორმა, საარჩევნო რეფორმა, უსაფრთხოების სექტორის რეფორმა, ყველა განსაზღვრულია წლიურ ეროვნულ პროგრამაში. პრემიერ ღარიბაშვილთან ამაზე მოკლედ ვისაუბრე, იმიტომ რომ ხანძლივი საუბარი ამ საკითხზე თბილისში ვიზიტისას შედგა. უბრალოდ შევახსენე, რომ საქართველო მზად უნდა იყოს, როდესაც შესაბამისი დრო დადგება. ნატოს ორდღიანი სამიტი მადრიდში უკვე დასრულდა. მომდევნო სამიტს ვილნიუსი 2023 წელს უმასპინძლებს.